ქალაქში მე ძალიან მიხარია ჩვენს ასე ვთქვათ ერთიანობაში ახალგაზრდების ხილვად. კი, ნამდვილად. ჩვენც აღმოჩენაა ანას არ ვიცნობდი და წვიმული გამოსადგა ანას. და დარწმუნებული ვარ, ასე წვიმულად გააგრძელებს. და თან ქალი რო არის განსაკუთრებით ხას გასასმელია. რატომ ამ ერთიანობაში პირველ რიგში, იმიტომ რომ გონდია რომ ჩვენ პოლიტიკური ასე ვთქვათ ნაბიჯების ლოგიკური გაგრძელება. თუ მე 2020-ში ვიყავი ბლოკში ნაციონალური მოძრაობა ძალა ერთობაში, ვინმეს რატო უნდა გაუკვირდეს, ან ვინმე რატო უნდა ჩათვალოს, რომ არ არის ეს გულწრფელი ნაბიჯი, როდესაც ისევ და ისევ თვლი, რომ იმ ერთიანობაში უნდა ვიყო, სადაც არის ნაციონალური მოძრაობა. ეს ერთი, მეორე, ბუნებით ვარ ასეთი, ვთქვარი, ვისაც ყველაზე მეტად ურტყამენ, იმიტომ რომ რაც მოვიდა ქართული ოცნება ხელისუფლებაში, მე არ მახსენდებ პოლიტიკოსი ქართული ოცნებაში, რომელიც არსაუბრობს, რომ მათი ცხოვრებისეული მიზანი და პოლიტიკის არსი არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობა განადგუროთ და მერე წავიდნენ პოლიტიკიდან და როგორ შეიძლება ეს მისაღები იყოს ნებისმიერი ადამიანისათვის. მესამე, ჩემი აზრით, მიხეილ სააკაშვილი, როდესაც ვარ სახელმწიფოში, სადაც სამი წელია მიხეილ სააკაშვილის ციხეში და უბრალოდ პროცესების განხილვა არ სრულდება მარტო იმის შიშით, რომ სალომე ზურაბიშვილმა არ შეიწყალოს, ამაზე მეტი უსამართლობა რა უნდა იყოს. როდესაც ვარ სახელმწიფოში, სადაც არც ერთი ინსტიტუტი არ მუშაობს, ყველაფერზე ვამბობთ, რომ საშინელება არის, სახელმწიფო მიიტაცა, მაშინ რაღაც სააკაშვილის მიმართ არის სამართლიანი ეს სახელმწიფო, არა? ამიტომ მე ვთვლი, რომ ეს ადამიანიც არის უსამართლობის მსხვერპლი და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველა უნდა ლაპარაკობდეს სერიოზულად იმაზე, რომ არჩევნების მერე მისი საკითხი რაღაც ფორმით უნდა გადაწყდეს აუცილებლად, იმიტომ რომ არ შეიძლება ერთი ადამიანიც თუ უსამართლოდ ჩაგრება ამ ქვეყანაში, ჩვენ ამაზე ყველაფერზე ხმა უნდა ამოვიღოთ. ეხა ერთიანობას რაც შეეხება, ერთიანობაში არის გზა გადარჩენის და ხსნის, იმიტომ რომ რეალურად ვართ კატასტროფული საფრთხის წინაშე, ხო? ამ ქვეყნის ბედი არის სასწორზე. ჩვენ დღეს თქვენ წაიკითხეთ, ხო, ელჩის ჰერჩინსკის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ უბრალოდ ამ ხელისუფლებასთან თანამშრომლობას გადავხედეთ. ეხა რა გონიათ, ვინ მეს რა გონია, რომ ეს სანქცია არ არის? რა თქმა უნდა, სანქციას არ დაქმევენ, მაგრამ 30 მილიონს რო შეგიწუტავენ, იმიტომ რომ ხელისუფლება ყავს საშინელი და პრორუსული და გვაშორებს ევროპას, ნუ ამაზე რა თქმა უნდა მოქალაქეებს ექნებათ თავიანთი რეაქცია. ხო, და ძალიან გაოცებულები იყვნენ შალვა პაპუაშვილი და ილია დარჩიაშვილი, რომ ვერ გავიგეთ რატომ და რა. ანუ უსამართლო დამოკიდებულება არის, რა თქოს, ასე ამბობენ და შალვა პაპუაშვილმა ისიც კი ასე ვთქვა, დაამადლა ევროკავშირს, რომ 2014 წელს თორმე ევროკავშირის მისიაში მივიღეთ მონაწილეობა. დიახ, უბრალოდ როგორც საფრანგეთის მოქალაქეები თვლიდნენ, რომ ლეპენის გამარჯვება იქნება სირცხვილი, მე მგონი, რომ საქართველოს მოქალაქეებიც თვლიან, რომ ქართული ოცნების გამარჯობა და ხელისუფლებაში დარჩენა იქნება სირცხვილი. ამიტომ ჩვენ გვაქვს კლასიკური მაგალითი საფრანგეთის სახით, როგორ შეიძლება ყველაზე არასასურველ პარტიამ შესაძლო ყველაზე პარტიზე მეტი პროცენტი მიიღოს, მაგრამ ის ვერ გახდეს ხელისუფლება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამ გზით წავალთ. რატომ კიდევ ერთ მაგალითს მოვიყვან და მე რიცხვებს დავუთო. ჩვენ ძალიან სტატისტიკას რო გადავხედეთ, 2012 წლიდან საქართველოს დატოვა 800000 მოქალაქემ. აქედან და მარტო შარშან როცა დატოვა 63000-მა 71000 დარჩა და ერთ მაგალითს მოვყვები. ქუთაისში როდესაც მოქალაქეებს ხვდებოდით, ერთი ქალბატონი იყო, რომელიც შეხვდა და ძალიან გაუხარდა, რომ შეხვდა ერთ სიტყვით და თქვა, რომ როგორ გამიმართლაო, ორი კვირის ჩამოსული ვარ და აქ შეხვდი, რას წარმოვიდგენდიო და ცხოვრობს წლებია ფლორენციაში და ყოველდღე უყურებს ქართულ ნიუსს. ყოველდღე იქიდან მიცნობს. ახლა საიდან უნდა იცოდეს ვინ ვარ, ხო? მაგრამ საზოგადოებრივ უცხოს, მაგრამ მე არ ვიცი ქართველი, რომელიც ემიგრაციაშია და ყოველდღე არ ცხოვრობს საქართველოს ცხოვრებით. ამიტომ ერთიანობით, საქართველოს მოქალაქეებთან ერთიანობით, ჩვენ აუცილებლად უნდა შევინარჩუნოთ ამ ქვეყნის დემოკრატია, დავამარცხოთ ეს ხელისუფლება და ყველა ემიგრანტს, ყველა სოციალურ დაუცველ ადამიანს უნდა გაუჩინოთ იმის რწმენა, რომ თითოეული მათგანის უფლება იქნება ამ ქვეყანაში დაცული და მათი კეთილდღეობა იქნება უზრუნველყოფილი.